სუვენირებით მოვაჭრების საპროტესტო აქცია ბათუმში. ისინი საქმიანობის გაგრძელების ნებართვას ითხოვენ. მოვაჭრეები ამბობენ, რომ ქალაქის მერიისგან ვაჭრობის შეწყვეტის შესახებ გაფრთხილება მიიღეს. მიუხედავად იმისა, რომ 3 წელზე მეტია შესაბამის გადასახადს იხდიან. მოვაჭრეების თქმით, მერია ვაჭრობის უფლების მოსაპოვებლად ელექტრონული აუქციონის გამოცხადებას გეგმავს, რომელშიც გამარჯვების შანსი არ აქვთ. აქციას ბათუმის მერი გამოეხმაურა. გიორგი ერმაკოვი ამბობს, რომ გარე ვაჭრობა წლების განმავლობაში მოუგვარებელი პრობლემაა. ყველა სავაჭრო ობიექტზე ნებართვა კანონის ფარგლებში უნდა გაიცეს და ამიტომაც მიიღეს გადაწყვეტილება გარე ვაჭრობის შეჩერების შესახებ. საერთოდ აკრძალულიაო ქალაქშიო ქუჩაში დგომა და ვაჭრობაო. აი ეს პასუხი გვაქვს ყოველთვის და რატომ ახლა მე-4 წელია ვდგევართ ასე გაწვალებით და იმით ხალხი და ცოდვა არა ახავს ბანკი აქ აღებული და საწავიდეს. მე მაგალითად არც სახლი მაქვს, არც კარი მაქვს, 2 ქირის ფულს ვიხდი, მერია აქეთ მეხმარებოდა. საუნდა წავიდე რომ დავკეტო და ისეა პატარა ბავშვიანია, პურის ფული არა აქ, ერთია, მეორეა აგერ. მინდა ვიმუშაოთ, ვართ უმუშევრები. გვიზღუდავს მერია რომ უკვე სეზონი გავიდა და აიღეთ მაგიდებიო. მოვითხოვთ იმას რომ გაგვიხანგრძლივონ ან ვადები, ან კიდე დააწესონ ყოველთვიური გადასახადი. რამდენიც იქნება, არაა პრობლემა, ჩვენ გადავიხდით, ამიტომ ყველანაირად გვინდა დაგვეხმაროს და მოგვისმინოს მერიამ. აუცილებლად ყველა გარე მოვაჭრე, რომელიც ამ საქმიანობით არის დაკავებული, მეგეუნებით კანონის მოთხოვნას. უნდა შევიდეს განცხადებით ქალაქ ბათუმის მერიაში. ამის შემდეგ ხდება გარე ვაჭრობაზე ნებართვის მიცემა. მას გააჩნია გარკვეული წესები, გარკვეულ ადგილას. ზოგიერთ შემთხვევაში ეს ხდება მერიის თანხმობით ნებართვის გაცემა, ზოგიერთ შემთხვევაში ხდება კანონის მიერად ჩვეულებრივად ელექტრონული აუქციონის გზით ამ ტენდერების გამოცხადება.